მამა შალვა კეკელიას გამოსვლა ვნახე, სადაც ის რუსთაველზე მდგომ უწყვეტ პროტესტში მყოფ ადამიანებს კიცხავს და საკმაოდ ისეთი ემოციური ტონით თან და კიცხავს იმაზე პროტესტი, როგორ არ შეწყვიტეთ პატრიარქის გლოვის დღეებშიო. ანუ თითქოს რუსთაველზე საღამოს 2 საათი დგომა რამენაირად აკნინებს პატრიარქის გადაცვალებით გამოწვეულ რაღაც ტკივილს და სევდას იმ ადამიანებში, ვისაც ის უყვარდათ. მე ამ კითხვაც ვნახე ერთი ორი პასუხი. ხო და რაღაცნაირად ის გადაძახილ გადმოძახილია და მე მინდა მამა შალვას მიმართო და დავპატიჟო რუსთაველზე. ანუ იქნებ მოხვიდეთ ერთ საღამოს მამა შალვა. ამბიონიდან კიცხვას იქნებ ჯობდეს, რომ პირდაპირ დაელაპარაკოთ იქ მყოფ ადამიანებს და გაარკვიოთ ისეთი რა აწუხებს ამ ხალხს, რომ თითქმის 500 დღეა ქარში, წვიმაში, თოვლში ყოველ საღამოს გამოდიან და დგანან რუსთაველზე. რატო არ მოდიხართ? ანუ რისი მოლოდინი გაქვთ, რა გაშინებთ, რომ იმაში უსამშრობლოებში აღმოჩნდებით და ვინმე შეურაცხყოფას მოგაყენებთ იქ რუსთაველზე? და ესეც რო იყოს, აი ვთქვათ, მართლა უსამშრობლოები ვართ, მართლა უჯიშოები ვართ, მართლა ყველანი აგენტები ვართ, აი ეს ირაკლი რომ ორი ასაკოვანი ადამიანი, რომელსაც სიარულიც კი უჭირს, რომელიც ყოველ საღამოს მოდის იქ რუსთაველზე და ამ კაცის ნახვა ყოველ საღამოს შეიძლება საკუთარი დასაჯდომის სკამით, იმიტომ რომ ვერ დიდხანს ვერ დგას ფეხზე, აი ისიც ვთქვათ აგენტია და ყველა მართლა ვთქვათ ეგეთები ვართ რა. შეცდენილები ვართ ყველანი და ყველანი ვართ თქვენი გადმოსახედიდან დაკარგული სულები. ამ შემთხვევაში თქვენი საქმე რა არის? ამბიონიდან ჩვენი კითხვა მაგისთვის გაცვია თანაფორა? ეგრე ფიქრობთ, რომ გადაარჩენთ ჩვენ სულებს თუ საერთოდ არ არის ჩვენი სულების ხსნა თქვენი საქმე? ან ვთქვათ მართლა გაგკიცხეს და რა ვიცი, გაგინეს და შეურაცხყოფა მოგაყენეს და რა ვიცი, ფიზიკურად შეგეხნენ. ანუ იმაზე მეტი რა უნდა გიქნას? გიქნათ ვინმემ, რაც უქნეს იესოს. ანუ იმაზე მეტი რა შეურაცხყოფა უნდა მოგაყენონ, ან იმაზე მეტი რა ტკივილი უნდა მოგაყენონ. და თქვენი საქმე რა არის სხვა? თუ არა სიმართლისთვის ამ ყველაფრის ატანა. ზუსტად ისე, როგორც ეს იესომ აიტანა. ანუ სხვა რითი განსხვავდებით თქვენ ჩვეულებრივი რიგითი მოკვდავებისგან, რატომ გაცვიათ ეგ ანაფორა? მაგრამ სინამდვილეში არავინ ერთ ზედმეტ სიტყვას არ გეტყვით, არავინ, არც ერთი ყოფი ადამიანი შემიძლია თავი დავდო ამაზე, იმიტომ რომ თითქმის ყველას ვიცნობ უკვე. და კი დაგელაპარაკებიან, თავის სათქმელს გეტყვიან, მოგისმენენ კიდევაც და ეცდებიან თავიანთი სიმართლე დაგანახონ. ეგ იქნება სულ. მეტი არაფერი. და ვნახოთ აბა თუ შეძლებთ ამის გაკეთებას, თუ ეცდებით ჩვენი თქვენი აზრით დაკარგული სულების ხსნას. ანუ ყველაფერს რო თავი დაანებო ბოლოს და ბოლოს ამ მიწაზე ადამიანების გასაქრისტიანებლად შემდგომში უკვე წმინდანად შერაცხული ხალხი ჩამოდიოდნენ იმიდან, კაბადოკიიდან და ანტიოქიიდან და სირიიდან და რა გახდა იმიდან ვაკიდან რუსთაველზე ერთი გამოსვლა და კაი წმინდანებსაც რო თავი დავანებოთ კაცო, იესო მიდიოდა იმათთან, ხო? კეთრონებთან მიდიოდა, აქაც თავი დავანებოთ იმას, რომ ცოდვილებთან მიდიოდა, მაგრამ კეთრონებთან მიდიოდა, კეთრონებთან. ხო და რუსთაველზე გამოსვლა რა გახდა? სინამდვილეში ერთადერთი რაც ამას სჭირდება თქვენი მხრიდან არის რწმენა. ნუ ნამდვილი რწმენა, რომელიც აძლევს ადამიანს იმის გამბედაობას და იმის თავდაჯერებას, რომ გააკეთოს რაღაცა სიმართლისთვის, იმ შემთხვევაშიც კი თუ ამას შეიძლება მისთვის მოყვეს რაღაცა ტკივილი. თუ მართლა გაქვთ თქვენი სიმართლე და ეგ თქვენი ემოციური გამოსვლა ყალბი არ არის, მაშინ ეს უნდა გააკეთოთ მეტი არაფერი, ანუ მხოლოდ და მხოლოდ რწმენა მოგეთხოვებათ. მოდით რუსთაველზე, დაელაპარაკეთ იქ შეკრებილ ხალხს და უთხარით თქვენი სიმართლე. და მათ შორის მოისმინეთ მათი სიმართლე. იქნებ გიჯერებთ და აი რა ვიცი 500 დღის მერე ვიშლებით. ხო და დაგელოდებით..